Dar avitareba am tot epși viva medicin s-a dat mesame președintei diagnostic și susună că dai unul Gheorghi cu ijină de mușaubs clinica stan Gheorghi și ei nici nebătoare la imem zade pe patem rismisa reba dar asa am bupsa acașului sojahi. Eliso, შეიძლება ითქვას, რომ უჩვეულო სიწყნარი არის ახლა კლინიკა ვივამედის მიმდებარე ტერიტორიაზე, ასევე თვითონ უშუალოდ კლინიკაში აქ არ შეინიშნება რაიმე სახის მობილიზება, არც სამართალდამცველების, არც პენტენციური სამსახურის წარმომადგენლების, როგორც ტრადიციულად ჩვენ შეჩვეულები ვართ იმას, რომ როდესაც მიხეილ სააკაშვილის ეტაპირება ხდება ან ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გადახავთ, საკმაოდ დიდია მობილიზება სამართალდამცველების, თუმცა ნამდვილად არ არის. Ახლა მობილიზება პოლიციის აქ წუთიწუთზე უნდა მოვიდეს გიულია ლასანია მიხეილ სააკაშვილის დედა როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია ის სწორედ ამ წუთებში მოემართება ვივა კლინიკა ვივამედისკენ რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილის გადმოყვანას ჯერჯერობით უცნობია თუ რა დრო დასჭირდება მიხეილ სააკაშვილის ეტაპირებას რუსთავის ნომერ 12 პენტენციური დაწესებულებიდან კლინიკა ვივამედში თუმცა უკვე ცნობილია ის რომ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი დათანხმდა იუსტიციის სამინისტროს შეთავაზებას ის თანახმაა რომ გადმოვიდეს კლინიკა ვივამედში გამოკვლევების ჩასატარებლად ასევე როგორც ეკა ხერხეულიძემ განაცხადა იუსტიციის სამინისტროს მზად არის რომ მიხეილ სააკაშვილთან შეუშვან დედამისი გიულია ლასანია როგორც უკვე გითხარით აქ რაიმე სახის მობილიზება სამართალდამცველების არ შეინიშნება არ არის არანაირი განსაკუთრებული მობილიზება პოლიციელების ალბათ რამდენიმე საათში უკვე მიხეილ სააკაშვილის გადმოყვანა მოხდება კლინიკა ვივამედში. Ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ მიხეილ სააკაშვილი დათანხმდა თქვენს კლინიკაში გადმოყვანას. Თუ არის მზად კლინიკა იმისათვის, რომ მიიღოს ქვეყნის მესამე პრეზიდენტი? Მე არ ვაქვს არანაირი ინფორმაცია. ხო, დირექტორი ბრძანდებით, კლინიკა თუ არის მზად, რომ მიიღოს პაციენტი, რომელსაც კვლევები სჭირდება. Კლინიკა ნებისმიერი პაციენტის მისაღებად 24 საათის განმავლობაში მზადარი. Სხვა ინფორმაცია მე არანაირი არ გავაჩნია. Თუ მოეწყო სპეციალურად პალატა, სადაც ის იქნება მოთავსებული? Ჩვენთან ყველა მოწყობილი კომფორტული პალატები გვაქვს ძირითადად გამოფილებებში. Რაიმე განსაკუთრებული მობილიზება ან სამართალდამცველების ყოფნა ხომ არ არის კლინიკაში სავალდებულო? არანაირი, არანაირი ინფორმაცია მე არ გამაჩნია ამის შესახებ. Თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ისმენდით კლინიკა ვივამედის დირექტორს ზურაჩხაიძის განცხადებას, როგორც მან თქვა, კლინიკა ვივამედი მზად არის ნებისმიერი პაციენტის მისაღებად და ნებისმიერ პაციენტს ჩაუტარდება შესაბამისი სამედიცინო დახმარება და ის კვლევები, რაც ტარდება მთელი საქართველოს მასშტაბით. ჯერჯერობით უცნობია რა დროს მოხდება მიხეილ სააკაშვილის ეტაპირება კლინიკა ვივამედში, თუმცა ცნობილია, რომ ქვეყნის მესამე პრეზიდენტი უკვე დათანხმდა იუსტიციის სამინისტროს შეთავაზებას, თუმცა ჯერჯერობით უცნობია ზუსტი პასუხი იუსტიციის სამინისტროს მისცემს თუ არა გიულია ლასანიას რომ შევიდეს მიხეილ სააკაშვილთან სამედიცინო დაწესებულებაში.